Ходит так тестот, то как я тисмис, чем их мам. Ход чачи мом церот, там и дестород, рогори смис, чем их мам. Ухвала сюсихос комфорт урира, чем их мак арга тисмис. Мегобре боткони им кукавшири мида. Залинк аргит. Моге салме бит, тэс чуэн твис. Рогорц ол твис, от шабати еда, ол от шабати чуэн ват арбт. Презентация, если не вам могли мы мухрути презентация. Мегахлават Тея Гвазава, Skyworld Communities профессионали. Вари, чуэнс компания, чи чуэнс проект, чи квалифициури. Мак статуси мастери. Асэль вари, квалифициури коучи. Мак сам шоу камустили бас хватесва проект, чи. Да. Хэс гвакс мимохилючи презентация, საინტერესო თემას და დაკავშირებით გვექნება საუბარი, განვიხილოთ ყველა საჭირო საკითხებს, ეს არის ინოვაციები, ტექნოლოგიები, ტრანსპორტის შესახებ. ჩვენს პროექტს, ჩვენ საერთაშორისო პროექტს ქვია Skyworld Community. ჩვენი პროექტი ოფიციალურად რეგისტრირებულია ინგლისში, მისი დამფუძნებელია ბატონი ანატოლი იუნიცკი. Планетазе სხვადასხვა სატრანსპორტო პრობლემები არსებობს, მეგობრებო, ეს არის ჩვენი რეალური სამყარო, პირველი დონის არსებული ტრანსპორტი, რომელიც გადაადგილდება უშუალოდ ხმელეთის ზედაპირზე. ის სატრანსპორტო პრობლემები, გადატვირთული გზები, გადატვირთული მოძრაობა, საცობი, რასაც ჩვენ ყოველდღიურობაში ვხედავთ, ეს ჩვენთვის ნაცნობი სურათია. Ხედავთ სლაიდზე არის ისეთი დიდი ქვეყნები, სადაც ძალიან გადატვირთულია მოძრაობა და დიდი რაოდენობის ტრანსპორტია. Არის ისეთი ქვეყნები, სადაც კი პირიქით ნაკლებობაა ტრანსპორტის. აი ეს ორი ძალიან დიდი პრობლემა, აი ხედავთ შემდეგ სურათზე, მესამე სურათი, სადაც ქმნის აი ესეთ ავტოკატასტროფებს. და ეს ავტოკატასტროფები, მეგობრებო, ყოველწლიურად იზრდება, განსაკუთრებით საქართველოში და ალბათ ვისაც ჩვენი ქვეყნის მდგომარეობა ვიცით, ის არსებული ტრანსპორტი, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ, ავტომობილები ვისაც ყავს, ვიცით რა მდგომარეობა საქართველოში და 1,000,000-ზე მეტი ადამიანი იღუპება ყოველწლიურად. ეს არის სტატისტიკური მონაცემი, სოფლიოში არსებული პრობლემები და დღეს მხოლოდ ერთ ავტომობილებს არ გამოვიყენებთ. ეს სატრანსპორტო საშუალება არის მრავალფეროვანი და ეს არის ძალიან დამღუპველი პრობლემა. ის სატრანსპორტო კოლაფსები ძალიან დიდ გავლენას ახდენს გარემოზე. Ასევე ეკონომიკაზე გადატვირთული პორტები ვერ ასწევს თავისი ტვირთის გადაზიდვას, გადამუშავებას, შემოსული პროდუქტი არ რეალიზდება, რეალიზება ფაქტიურად არ ხდება და ეს შემოსული გემები უმოქმედოდ თავისი რიგის მოლოდიში ესე უმოქმედოდ გას. თვეობით, წლობით და კვირეობით ხდება ეს პრობლემები და ძალიან დიდ დარტყმას აყენებს ეკონომიკას. ეს უკვე რეალური ფაქტია. Да დღეს, როდესაც პანდემიის ქვეშ სოფლიო უკვე აი ესეთ პრობლემის წინაშე დადგა, ეს ჩვენთვის ნაცნობი, ასე ვქოთ, სურათია. გზების შენებასთან ერთად ადამიანი ძალიან დაუნდობელია ბუნებასთან. ჩვენ ხედავთ სხვადასხვა კლიმატის ზონაში, როგორ ვიყენებთ აი ამ საშუალებას ბუნების სამყაროს და ეს ძალიან დიდ პრობლემად მიგვაჩნია და ძალიან დამღუპველია. Ასევე საწვავი, რასაც ადამიანი გამოიყენებს, აი ნახეთ ძველი მატარებელი, რომელიც მოძრაობს და ის საწვავი, რასაც გამოიყენებდა ოდითგანვე ადამიანი, ძალიან დიდ ზიანს აყენებს გარემოს, ბუნებას. მართალია 21 საუკუნეში ეს გამონაბოლქვი დღესდღეობით არ ჩანს, მაგრამ ტექნოლოგიები ვითარდება, ის საწვავიც, გამონაბოლქვიც, რასაც გამოიყენებთ, ის არის დამუშავებული ისე, რომ ეს გამონაბოლქვი არ ჩანს, მაგრამ არსებული პრობლემა საზიანოა და მაინც დარჩა ეს არსებული პრობლემა. აი ნახეთ სლაიდზე როგორ ზიანს აყენებს ის საწვავი, რასაც ჩვენ არსებული ტრანსპორტის შემთხვევაში გამოვიყენებთ. საზიანოა ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ასევე გარემოსთვის, ცხოველებისთვის, ფრინველებისთვის და იმ ხელმცენარეებისთვის, რომელიც აი ესე გამოიყურება ჩვენი გარემო. ხატვა ფანტასტმა შესანიშნავად იწინასწარმეტყველა ეს გარემოება, ეს მდგომარეობა. აი ხედავთ, როგორ კარგად მოიტანა ჩვენამდე, ეს იყო დიდი ხნის წინასწარმეტყველები პროცესები, მეგობრებო, და
ასევე კარგად დახატა თავის ნახატში, რომ შეიქმნებოდა ისეთი არსებული გადარჩენის საშუალება, რომელიც იქნებოდა ესე დაკიდული ესტაკადა ვაგონებით. ეს უნდა ყოფილიყო გამოსავალი და დღეს მართლაც რეალურად ესე არის ჩვენი პროექტი, ჩვენი ტექნოლოგიები ამის საფუძველია შექმნისა, რადგან ტექნოლოგიაც ამიტომ შეიქმნა. Ის საშუალება, რომელიც ჩვენ ტექნოლოგიას გააჩნია, ერთ-ერთი კარგი საშუალება, რომელიც მსოფლიოში ალტერნატივა შეიქმნა. ჩვენ შეგვიძლია ამ ყველაფრის გაანალიზება და დღეს აი ამ გარემოების შექმნის პრობლემების შექმნისა ჩვენ შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ ოთხი უმნიშვნელოვანესი პრობლემა. Ეს არის გადატვირთული მაგისტრალები, უსაფრთხოების არარსებობა, გარემოს დაბინძურება და ასევე მეოთხე პრობლემა, რომელიც არის ელექტროენერგიის ძალიან დიდი დანახარჯი. აი, ახლა გაჩვენებთ სლაიდს, სადაც არის კარგად ნაჩვენები ამ ელექტროენერგიის დანახარჯის დიდი რაოდენობის დანახარჯი, რადგან როდესაც ჩვენ ავტომობილებს დასამუხტავთ ვერთდებით ელექტროსადგურებს, ეს 91% საწვავი გამოიყენება, ეს არის გაზი, ნავთობი, ატომი და ვერთდებით ელექტროსადგურებს, ეს ელექტრო დანახარჯს მოითხოვს. და ის არსებული პრობლემა, რომელიც არის ბუნების დაზიანება, ესეც არსებულ პრობლემად მიიჩნევა. იყო სხვადასხვა პროექტები, სხვადასხვა კონსტრუქციის ტრანსპორტის შექმნისა. ეხა გაჩვენებთ სლაიდს, სადაც არის თანამედროვე მატარებელი, რომელიც მოძრაობს ხმელეთის ზედაპირიდან ზემოთ. აი, ვხედავთ სლაიდზე მაღალსიჩქარიანი მატარებელი. მართალია, ამ ტრანსპორტის მოძრაობა გადაადგილება დღესაც ხდება სხვადასხვა ქვეყანაში, მაგრამ ის პრობლემები, რომელიც არსებობს, ვერ მოგვარდა, ასე ვთქვათ, რადგან ძალიან დიდ ხარჯებს მოითხოვს, რთული კონსტრუქციისა, ბიჭგებზე აგებული ტრანსპორტია და ასევე არის, აი ნახეთ, შვეიცარიაში შექმნილი ტრანსპორტი, რომელიც არის ბორბლებიანი ტრანსპორტი. ერთადერთი განსხვავება, მეგობრებო, არის ის, რომ ის არის ხმელეთიდან დაშვებული ზემოთ, ხმელეთზე არ იკავებს დიდ ადგილს, მაგრამ პრობლემები ვერ მოგვარდა. არის ისეთი საშუალება, რომელიც არ უნდა აგვერიოს პირველი არსებული ტრანსპორტისგან, რადგან ეს არის ფუნიკულიორი და საბაგირო გზა. ამ საშუალებას წევენ ბაგირით, ხმელეთის ზედაპირიდან წევენ საბაგირო გზას, ხოლო ფუნიკულიორს ფერდობის ზედაპირზე და ვერავინ ვერ მოიფიქრა ალტერნატივა. იყო სხვადასხვა პროექტები, მართალია, მაგრამ არ იყო მოგებიანი, კიდევ ერთხელ ვიტყვი, და ეს ტრანსპორტი არ უნდა ყოფილიყო ისეთი ტრანსპორტი, რომელიც საზიანო იქნება, და ვერავინ ვერ მოიფიქრა ისეთი ალტერნატივა, რომელიც გადაადგილდება ბაგირზე, ექნება ელექტროძრავა და მოთავსებული იქნება ბორბალში. დღეს, მეგობრებო, როგორ ფიქრობთ, ის პრობლემები, რომელიც არსებული პრობლემები არსებობს, გადატვირთული მაგისტრალები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურებული გარემო და ელექტროენერგიის დახარჯვა, არის თუ არა საჭირო, რომ დღეს შეიქმნას ისეთი ტრანსპორტი, რომელიც იქნება გადარჩენის საშუალება, ის დამაზიანებელი საკითხები, რაც დღეს არსებობს. დღეს ტრანსპორტს, რომელსაც მე გამიხილავ, ეს არის ინოვაციური ტრანსპორტი, ტექნოლოგიები, რომელიც, ეხა სლაიდზე არის სურათი, სადაც არის, ეს რეალური სურათია ქალაქ ბელორუსიაში. ჩვენს ტრანსპორტს გააჩნია ელექტროძრავა და საგზაო სტრუქტურა. აი, ხედავთ, ფერმული ტიპის ტრანსპორტია, ეს არის 48 კაციანი საქალაქთაშორისო ტრანსპორტი. ეს არის უძლიერესი ალტერნატივა იმ ტრანსპორტებს შორის, რომელსაც გააჩნია ესეთი სტრუქტურა. მოვიდათ, რომ როცა ინოვაციური ტრანსპორტი მართლაც გახდა მოთხოვნადი, ჩვენ საერთაშორისო პროექტში 2017 წლიდან ვართ საქართველოდან პროფესიონალური გუნდი, საერთაშორისო დონეზე ვავითარებთ აი ამ პროექტის მიმართულებებს და დღეს ვსაათ ვართ ჩვენ ამ პროექტის ღირებულებები და ყველა ის უპირატესობები ჩვენი ტრანსპორტზე გაგაცნოთ. მე ახლა გამოვიყენებ ბატონი ანატოლი იუნიცკის ციტატას: ჩვენ ვქმნით ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც არ ჩამოუვარდება ისეთ დარგებს, როგორიც არის საავიაციო სარკინიგზო დარგი,
მხოლოდ სატრანსპორტო სისტემას არ ვქნით მეგობრებო, ეს არის ახალი ლოგიკით ინფრასტრუქტურა და ჩვენ შეგვიძლია და ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება სატრანსპორტო სტრუქტურის გამოყენება დეველოპერული პროექტებისთვის და მისი განვითარებისთვის. ანუ ეს სტანდარტები უნდა ჩვენ გქონდეს და განვავითაროთ. ასევე ჩვენი ტრანსპორტის უპირატესობა, მეგობრებო, აი ხა გაჩვენებთ სლაიდს, არის ის, რომ ჩვენი ტრანსპორტის, ჩვენს ტრანსპორტ ტექნიკას, ტექნოლოგიას შეუძლია გადალახოს ძალიან დიდი დაქანება. რკინიგზის სადგურს შეუძლია 9% დაქანების გადალახვა, ხოლო ჩვენს ტრანსპორტს აქვს ძალიან დიდი უპირატესობა, აქვს 58% დაქანების გადალახვა შეუძლია. და დღეს, როდესაც ერთ მაგალითს გეტყვით, როდესაც ჩვენ ტელეფონებით ვეკავდით იყო დრო, მხოლოდ იმიტომ, რომ კავშირი მქონოდა და კომუნიკაციისთვის იყენებდით ამ ყველაფერს, ჩვენ ვიცით, რომ სმარტფონი 5% უკვე ასრულებს მხოლოდ ფუნქციას, დანარჩენი კი მომსახურება. აი კიდევ მნიშვნელოვანი უპირატესობა ჩვენი ტრანსპორტისა, ეს შეიქმნა ჩვენი პროექტის დაკვეთით. ეს არის ძრავბურბალი, ანუ მოტორკოლ ესო ქვია რუსულად. ეს არის დამატებითი ბორბლები, რადგან ჩვენი მაღალსიჩქარიანი მატარებელი, რომელზეც ჩვენი ტრანსპორტი მოძრაობს, აი ამ ბორბლების მეშვეობით არ მოხდეს რელსებიდან გადასვლა. ანუ ჩვენი მგზავრების უსაფრთხოების დაცვა ხდება აი ამ ძრავბურბალით. უფრო დამატებითი, უფრო კონკრეტული ინფორმაციისთვის თქვენ შეგიძლიათ იუნიცკი წერტილ ინჟინერ აკრიფოთ და წაიკითხოთ კიდე უფრო დეტალური მასალები. ასევე აი ამ ტრანსპორტის შეიქმნა ჩვენი თავ რელსი, რაზეც მოთავსებულია და გადის აი ეს მთლიანი სიმები. ეს უწყობს კინაბეტონისგან არის შექმნილი ასწლიანი გარანტიით, შემოწმება მას 100 წლის წარც წელიწადში ერთხელ ხდება, რადგან ვიცი ინფორმაცია იმისა, რომ საბაგირო სჭირდება 12 წელიწადში ერთხელ გადამოწმება და ამ ყველაფრის შემოწმება, ხოლო ჩვენს ტრანსპორტს 10 წელიწადში ერთხელ. ეს არის ფიქსაციისთვის, რადგან ახშობს ჩვეულ ხმას, რომელიც პირველი დონის არსებული ტრანსპორტის შემთხვევაში ისმის, აი გქონია ესეთი შემთხვევა, როდესაც მატარებელი მოდის და ძალიან ისეთი ხმაურიანი ხმა არის. აი ეს აი ამ ტექნოლოგიის, აი ამ თავ რელსის ძალიან დიდი უპირატესობაა, რომ აი ამ რელსის მუშაობის დროს ფიქსაციას ხმის ჩახშობას უწყობს ხელს. ეხლა გაჩვენებთ, აი ძრავბურბალში წეღან განიხილე მოტორ კოლესო, სად არის ეს მოთავსებული. აი აქ არის კარგად ნაჩვენები აი ჩვენი რელსის უპირატესობა. ასევე ჩვენი ტრანსპორტის უპირატესობა, შემდეგი უპირატესობა, თავისი ფუნქცია, ამოცანები და უპირატესობები აქვს ჩვენ ტრანსპორტს, ყველა იმ სახეობას, რასაც მე ხა ჩამოვთვლი. ეს არის აეროდინამიკური კოეფიციენტის მაჩვენებელი, რადგან როდესაც ტრანსპორტი ნებისმიერი საშუალება მოძრაობს, მისი გამოყენება, როგორც კი სიჩქარე იმატებს, აბსოლუტურად ის ელექტრო მოხმარების სიჩქარის დროს, ელექტრო ძრავის მოხმარება თუ ის, რაზეც მოძრაობს, მისი აეროდინამიკური მაჩვენებელი ყოველთვის იზრდება. ჩვენი ტრანსპორტის შემთხვევაში, მეგობრებო, აეროდინამიკური მაჩვენებელი პირიქით, აი ნახეთ როგორი განმასხვავებელი, როგორი განსხვავება ჩვენს ტრანსპორტს და ჩვეულებრივ არსებულ ტრანსპორტ შორის. ესეც ჩვენი უპირატესობა. ასევე უპირატესობაში შედის ის, რომ მე ხა გაჩვენებ თქვენ მეგობრებო მახასიათებლებს, აი ერთი წუთი, ბოდიში, მთავარი სამი სტრუქტურა მიმართულება, რაზეც ჩვენი ტრანსპორტი მოძრაობს. აი ნახეთ წეღან გამიხილეთ, ეს არის მოტორ კოლესო, რო ვთქვი, ძრავბურბალი და ასევე რელსთავი, რაზეც ჩვენი ტრანსპორტი და რელსი მოძრაობს და ასევე სამი სახეობის ესეთი გზის მაჩვენებელი სტრუქტურა, ეს არის ხისტი, ნახევრადხისტი და დრეკადი საშუალება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ტრანსპორტის მოძრაობისთვის. დეტალური ინფორმაციისთვის აუცილებლად შედით იუნიცკი წერტილ ინჟინერზე და იქ ნახავთ ყველა იმ მასალებს, რაც არის კონკრეტულ ამ ტექნოლოგიებზე კიდევ მოცემული ჩვენს პლატფორმაზე. ჩვენი ტექნოლოგიების აი ეს ყველა სტრუქტურა
გასულია ყველა იმ გამოფენებზე 20-25 გამოფენა მოიარა ჩვენმა ტრანსპორტმა და ჩვენმა საშუალებებმა. ძალიან დიდი პატივი დაიმსახურა, რადგან მაღალი რანგის პროფესიონალებმა შეაფასეს, რომ ეს არის ძალიან მაღალი დონის ტექნოლოგიები. ასევე ჩვენი ტრანსპორტის უსაფრთხოება ეხება იმას, რომ ჩვენი ტრანსპორტი არის გზავრების გადაყვანის საშუალება და ტრანსპორტს არ ყავს შემხვედრი, ერთ მხარეს მოძრაობს და ასევე ჩვენი ტრანსპორტი არის ელექტრო, მზის ხივებზე იტენება და მას არ ყავს მემანქანე, ის არის სენსორზე მუშაობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და უპირატესობა, აი ხედავთ ბელორუსიაში გადაღებული რეალური სურათი, ამ ტრანსპორტს მე თვითონ ბელორუსიაში მომეცა საშუალება, რომ ჩემთვის დიდი პატივი იყო, რომ ეკოფესზე ნახე ძალიან ახლოს და მქონდა საშუალება ამ ტრანსპორტში ჩამჯდარიყავი და ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გამომეყენებინა ეს საშუალება. აი ხედავთ, ფერმული ტიპის ტრანსპორტი, ორი ტრანსპორტი ერთდროულად სადგურიდან გამოდის, მეგობრებო, ეს არის დროში ძალიან მომგებიანია, რადგან ორი ტრანსპორტი, სხვადასხვა სახეობის ტრანსპორტი შეუძლია ერთი და იგივე დროს გამოსვლა, როგორც სატვირთოს. აი ახლა ხედავთ, საქალაქშორისო ტრანსპორტი გამოდის, ეს არის ქალაქ მინსკში, კონკრეტულად მარინა გორკაშია გადაღებული და ეს ტრანსპორტი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი გადარჩენის საშუალებისთვის, რადგან ჩვენ გადავარჩინოთ სამყარო და ის პრობლემები, რაც არსებობს. ეხლა გაჩვენეთ მახასიათებლებს, აი ნახეთ რა კაპიტალური განახარჯებია, ზოგადად ჩამონათვალია, კარგად დააკვირდით მეგობრებო, ეს არის მახასიათებელი. ლურჯ ფერად არის მოთავსებ ნაჩვენები ყველა ის ტრანსპორტი, რაც კი არსებობს, მატარებელი, დიდი მანქანები, თვითფრინავი და მეტრო და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენი ტრანსპორტი არის მწვანე ფერით ნაჩვენები, რადგან ჩვენი დანახარჯები ყველა ის კონკრეტულად რაც განვიხილე პრობლემები, რაც არსებობს სხვა დანარჩენ ტრანსპორტებს შორის, ჩვენს ტრანსპორტს არ გააჩნია, რადგან ეს არის ეკოლოგიური ტრანსპორტი, ეკოლოგიურად სუნულზია და საერთოდ პროექტია, ბატონი ანატოლი მინისტრის ყველა პროექტი, რაცაც ის დღეს ჩვენ გვაწვდის, არის ეკოლოგიური და ის დანახარჯები, რაც დანახარჯები მე ჩამოთვალე ყველა არსებული პრობლემის შემთხვევაში ტრანსპორტის საკითხში, ეს ჩვენი ტრანსპორტის შემთხვევაში მოგვარებულია. ასევე მინდა ჩამოთვალო ის 11 სახეობა ტრანსპორტის, რომელიც ჩვენმა დამფუძნებელმა ბატონმა ანატოლი იუნსკიმ შექმნა. ეს არის 7 სახეობის სამგზავრო ტრანსპორტი ადამიანის გადაყვანისთვის. ეს არის UniWindy, UniBike, აი ჩამონათვალია, კარგად ხედავთ თავისი ნუმერაციით. ასევე ეს განმასხვავებელი არის იმით, რომ ერთმანეთისგან განსხვავდებიან იმით, რომ არის რაოდენობრივად სხვადასხვა რაოდენობის გადაყვანის საშუალება, დიზაინით ხედავთ როგორი კომფორტული და როგორი კარგი საშუალებაა ადამიანების მგზავრობისთვის და ამითაც მგზავრები, ჩვენი მგზავრები არიან დაცულნი. ასევე გარდა იმისა, რომ ჩვენ სამგზავრო ტრანსპორტი გვაქვს, ასევე გვაქვს გადაზიდვის საშუალება. ეს არის 20000, 40, 50000 ტვირთის გადაზიდვის საშუალება, ძალიან კარგი საშუალებაა, მეგობრებო. დღეს შედარება შეგვიძლია გავაკეთოთ იმისა, რომ რა საშუალებასაც ჩვენ თუნდაც ნებისმიერ საიტზე გამოვიწერთ, როგორი კარგი საშუალებაა, რომ ეს დროულად მოხდეს, აი ამ ყველა საშუალების იქ ნავთობი იქნება, პროდუქტი იქნება, დაკვეთილი თქვათ, წერილები იქნება, ნებისმიერი ტანსაცმელი იქნება, თუ იქ მანგანი თუ საშუალება რისი დაკვეთა შეგვიძლია, ჩვენი ტრანსპორტი აი ესე ეკოლოგიური თვალსაზრისით როგორი ნორმალური საშუალებაა. მეგობრებო, ეს არის ჩვენი ბატონი ანატოლი იუნიცკი, საიტზე იუნიცკი წერტალ ინჟინერზე შეიძლება ნახოთ მისი ისტორია, თუ რატომ შექმნა დღეს ეს ტრანსპორტი და რატომ არის მოთხოვნადი მსოფლიო ბაზარზე ამ საშუალების მშენებლობის, ჩვენი ტრანსპორტის ტექნოლოგიის, ტექნიკის მშენებლობის დაწყების და რაც უკვე დაწყებულია და როდესაც ტრანსპორტის სფეროში იქნება ადამიანების ტრანსპორტის შექმნის საკითხი,
ამ ტრანსპორტს უნდა ქონდეს გავლილი ყველა ის სერტიფიკატი, გადამოწმება და მართლაც ჩვენს ტრანსპორტს ეს არის ადამიანის გადაყვანის საშუალება და უსაფრთხოება. აი ნახეთ, ეხლა არის ძალიან მწირი სურათი, რასაც თქვენ ხედავთ, თქვენ ნახავთ ჩვენს პლატფორმაზე, ეს არის საინფორმაციო პლატფორმა, სადაც არის უამრავი მასალა ამ ყველაფრის შესახებ. Da, პირველი რაც მინდა კიდევ აღვნიშნო, ის რომ ამ ყველაფერთან ერთად ბატონი ანატოლი იუნიცკი აი ამ იდეიდან, რაც მას შექმნა, ვერ განახორციელებდა მარტო. Ma es ჩანს უკვე რომ ეს ყველაფერი შექმნილია, რადგან ბელორუსიაში არის სათავო ოფისი, ეხლა განახლება მოხდა და ახალი ოფისის აშენება მოხდა კიდევ გარდა ამისა, ასევე მასთან დასახლებული 1000-მდე ადამიანი, პროფესიონალთა გუნდი, ეს არის სხვადასხვა განყოფილება, საბუღალტრო მენეჯერის განყოფილება და ასე შემდეგ. ასევე არის საინჟინრო განყოფილება, სადაც ჩვენი ინჟინრების პასუხისგებლობის ქვეშ არის ის ტექნოლოგია, რაზეც ჩვენი ტრანსპორტი მუშაობს და უსაფრთხოდ ადამიანები უნდა გადაიყვანოს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი განვითარებისთვის, ასევე პროექტის განვითარებისთვის და ის რომ დღეს არის საიტი, სადაც თუ გაქვთ ის პროფესია, რომ ხართ სატრანსპორტო საკითხებში, თქვათ, გაქვთ დამთავრებული საინჟინრო, შეგიძლიათ დაგვიკავშირდით, მოგაწვით ინფორმაციას, რას მოითხოვს ამისთვის კომპანია, რა კრიტერიუმებს მოითხოვს, აუცილებლად გაგაცნობთ და შეგიძლიათ გაიაროთ თქვათ ტესტირება და შეგიძლიათ ჩვენს პროექტში დასაქმდეთ. რადგან ჩვენს პროექტს აქვს ასევე განვითარების და დასაქმების საშუალება, რაც საშუალებას მოგცემთ, რომ დღეს ქონდეთ მაღალანაზღაურებადი ხელფასი. ამ საკითხზეც შეიძლება გაესაუბროთ იმ პროფესიონალებს, რომლებმაც თქვენ მოგიწვიათ. ხედავთ აი ამ სლაიდზე სამი სახეობის ტრანსპორტს, დაჟე 4-ის სახეობის ტრანსპორტია, რადგან ხედავთ აი ამ ფერმულ ტიპის რელსზე, სადაც გამოდის აი შუაში კარგად ჩანს გადაყვანის საშუალება, ასევე საქალაქთაშორისო ტრანსპორტი, ეს არის 2-3 ადამიანის გადაყვანის საშუალება, ყოველდღიური მოხმარების ტრანსპორტი და ასევე სატვირთო. სატვირთო ტრანსპორტი, ეს არის რეალური ფოტო გადაღებული საერთაშორისო ეკოფესზე, ეხლა გაჩვენებთ სლაიდს, რახანს ეკოფესს შევეხეთ. 2019 წელს გადაღებულია, ეს არის სადემონსტრაციო პლატფორმა. ინტელექტუალური საკუთრების 32% აქციების გაყიდვის ხარჯზე დაიწყო ამ ეკოტექნოპარკის აშენება ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ. ეს იყო დასაწყისში, როდესაც პროექტის აი განხორციელებული შექმნილი პროექტის და ტექნოლოგიების შემდეგ უნდა ყოფილიყო ტრანსპორტი ისეთი ინვესტორების მიერ ნაჩვენები, რომელმაც აი ეს სადემონსტრაციო პლატფორმა შექმნა. მეგობრებო, ყოველწლიურად 10000-ზე მეტი ადამიანი იკრიბება აი ამ ადგილას. ეს არის აგვისტო-სექტემბრის თვე 2018 წელს და 2019 წელს მე მომეცა საშუალება, რომ ამ სადემონსტრაციო პლატფორმაზე ყოფილიყავი, რადგან ერთხელ წავედი, მეორეჯერ კიდევ უფრო მეტად სიხარულით წავედი, რადგან უფრო მეტად მენახა რამოდენიმეჯერ თუ რამდენად კარგად მუშაობს და მოძრაობს ეს ტრანსპორტი და პირდაპირ რო ჩამოვედი, გამახსენდა ჩემი ისეთი მიუვალი ადგილები ჩემს რეგიონში, ჩემს ქვეყანაში. ძალიან ბევრი ადგილებია, სადაც ყოველწლიურად ძალიან ბევრი ადამიანები იღუპებიან და ჩემთვის ეს ძალიან მტკივნეული ადგილი, ეს მტკივნეულია. რაც შეეხება აი ამ პლატფორმას, აი ამ პლატფორმის მეშვეობით, სადემონსტრაციო პლატფორმის მეშვეობით, როდესაც ჩამოდიან მსხვილი ინვესტორები და ერთ-ერთი დიდი პროექტი, რომელიც 2019 წელს უკვე დაიწყო და მშენებლობაშია ჩვენი კერძო პროექტი, ეს არის ქალაქ შარჟაში, დუბაი, შეიხები, რომლებიც ჩვენს პროექტს ძალიან სერიოზულად შეხედეს, იმიტომ რომ თავისი ქვეყნისთვის, თავისი ხალხისთვის დაფიქრნენ, იმიტომ რომ ყველა ის პრობლემა, არსებული პრობლემა, რომელიც დღეს ტრანსპორტის სფეროში არსებობს, ეს არის მსოფლიო პრობლემა და მიხვდნენ, რომ ეს პრობლემა დაიწყებოდა და თავიანთ ქალაქში, აი ესე შარჟაში მიმდინარეობს მშენებლობა აი ამ ყველა სახეობის ტრანსპორტისა. ეს არის ქალაქი შარჟა, ასევე შარჟაში შენდება ინოვაციების საერთაშორისო ცენტრი ბიზნეს ფორუმების ჩატარებისთვის და მათ უნდოდათ პირველები ყოფილიყვნენ და ეს არის ხაზოვანი ქალაქი,
შარჟა არის ხაზოვანი ქალაქი, იმიტომ რომ მე იქ დავინახე, მე თვითონ ვიყავი 2019 წელს, 6 ქართველი ვიყავით აი ამ ისტორიულ დღის თანამომწრეები, რადგან ჩვენ გაგუშებს ამ ობიექტზე გვენახა თუნდაც როგორი დონის ტრანსპორტია და როგორ დაიწყე შეიძლება ამ ტრანსპორტის მშენებლობა და ეს ბიზნეს ფორუმი ჩატარდება აი ამ შარჟაში, იქნება ინოვაციების ბიზნეს ფორუმი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ საკითხებში, რა საკითხებსაც მე ეხა დამატებით კიდე გამიხილავ, რადგან კერძო პროექტი განვითარებას, რომელიც უკვე სხვა პროექტებთან ერთად განიხილავს და მიმდინარეობს, ეს მნიშვნელოვანია ჩვენი წინსვლისთვის. აი ხედავთ შარჟის სურათებს, ეს არის რეალური ფოტო, როგორი დიზაინი ეს ტრანსპორტი გაგვაჩნია, ასევე გარდა იმისა, რომ ვიზუალურად როგორ კარგად გამოიყურება და როგორი ძალიან საინტერესო და უცხო ტრანსპორტია, ამის გარდა კიდევ არის მისი უპირატესობა, რომ ის ძალიან მნიშვნელოვნად არის შექმნილი მისი კონსტრუქცია და ტექნოლოგია. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, ჩვენ შეგვიძლია ანალიზი გავაკეთოთ, რაც მე დღეს ის არსებული პრობლემები ჩამოთვალე. ჩვენი ტრანსპორტი, Skywalt Communities ტექნოლოგია, ტექნიკა არის ინოვაციური, ხმელეთიდან ზედაპირზე დაშვებული, ჩქაროსნული, ანუ მიწის ზედა, ჩქაროსნული, უსაფრთხო, ეკონომიური, ადვილად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი. აი რატომ გახდა დღეს მსოფლიო მოთხოვნილებაში ჩვენი ტრანსპორტი, აი ეს არსებულ პრობლემებს, რომლებსაც ჩვენი ტრანსპორტი აგვარებს. და ის საერთაშორისო პროექტი, რა განვითარებაში დღე ჩვენი პროექტი თუნდაც იმ პროცესებს განიხილავს, აი ამ ყველაფერზე არის დამოკიდებული, რადგან ჩვენ გაგვაჩნია ესეთი დონის ტრანსპორტი ტექნიკა. ასევე ჩვენს პროექტს, ჩვენს ბატონ ანატოლი იუნიცკის აქვს ისეთი პროექტები შექმნილი, როგორიც არის ხაზოვანი ქალაქები, ეკოლოგიურად სუფთა სახლები, ყველაფერი ეკოლოგიურია მისი. მისი დევიზია: აშენე Skyway და გადაარჩინე პლანეტა. და ამ ხაზოვან ქალაქებში აბსოლუტად ყველაფერი უნდა იყოს ეკოლოგიური, ეს არის გამოყოფილი ტერიტორია, რაც ნიშნავს ხაზოვანი ქალაქები, ხო? ყველაფერი ეკოლოგიურია და დღეს მოთხოვნილება საზოგადოება, ისედაც როგორ დამძიმე მდგომარეობაში ვართ, მოთხოვნილება ის, რომ გადარჩენის საშუალება უფრო მეტი და მეტი საშუალებები ჰქონდეს. ასევე არის ეკოგომუსი მიწა, ეს არის ხელმცენარეების განვითარებას უწყობს ხელს და ეკოლოგიურად სუფთა მიწის გაყიდვები იქნება, მეგობრებო, და არის სხვადასხვა გადარჩენის საშუალებები, რაც ეს პროექტები მალე, ძალიან მალე ჩვენს პლატფორმაზე გამოცხადდება და იქნება განხილული, თუ რას როგორ ვთქვათ, ჩვენ ამ ყველაფერს შევთავაზებთ მოსახლეობას. მოდით, მეგობრებო, დღეს მე ამ ტექნოლოგიის იმ საკითხებს, რაც დღეს განვიხილე, მოკლე მიმოხილვითი ინფორმაცია მოგაწოდეთ, გაჩვენეთ თუ რას აკეთებს ჩვენი ტრანსპორტი, რა უპირატესობები აქვს და რა ამოცანები აქვს, გაჩვენეთ არსებული პრობლემები და თუ რისთვის შეიქმნა ჩვენი ტრანსპორტი და ეხლა მოდით გადავიდეთ კიდევ უფრო მნიშვნელოვან საკითხზე, რადგან გექნებათ კითხვები და მართალია მოგეწონებათ ეს ინფორმაცია, მაგრამ მე რატომ და თქვენ რატომ, რისთვის შეიქმნა ეს ყველაფერი, მოდით ამ საკითხზე გადავიდეთ, ხო? მართალია სატრანსპორტო პროექტია, ეს არის ტრანსპორტი, მაგრამ ერთი მიმართულებით არ არის შეთავაზებები, არის საინტერესო სხვადასხვა შეთავაზებები და კომპანიამ თავისი განვითარების ეტაპი დაყო 15 ეტაპად. და ეღამ თქვი ბატონი ანატოლი იუნიცკი აი ამ მშენებლობის დაწყებისთვის დაიწყო ამ ეკოტექნოპარკის აშენება, იმიტომ რომ ეს წილობრივი შეთავაზება 32 ინტელექტუალური თავისი საკუთრების აქციების გაყიდვა დაიწყო. ზუსტად აი ამ შემოსული აქციებით დაიწყო აი ამ ეკოტექნოპარკის აშენება. ეს დაიწყო 2014 წელს, აი ეს 15 ეტაპი დაჭირდა აი ამ პროცესებს. დღეს ვართ მე-14 ეტაპზე, თქვენ ხედავთ როგორ კარგად არის ნაჩვენები ეს ყველაფერი. 1979 წელს იყო მისი შემუშავების ტექნოლოგიების შექმნის პროცესი, მაგრამ 2014 წელს აი ამ დროდან აი ამ წლებამდე
შეიქმნა ეს ყველაფერი და უკვე უნდა ყოფილიყო ეს მშენებლობაში ჩაშვებული. აი ეს ეტაპი გავიარეთ მე-14 ეტაპამდე. 2020 წელი მართალია იყო უკვე მისი დასრულების ეტაპი ამ წილობრივი აქციების გაყიდვებისა, ეს არის განვითარების ეტაპები. ყველა ეს განვითარების ეტაპი იყო მნიშვნელოვანი, რადგან შეფასება მომხდარიყო, აი ამ სერტიფიცირებები მომხდარიყო, ეს ყველა ის დიპლომი, რაც ტრანსპორტმა მიიღო, აი ამ ყველა ღონისძიებებზე, რაზეც გამოფენებზე ჩვენი ტრანსპორტი მოხდა, ეს პერიოდი დაჭირდა ჩვენს ტრანსპორტს. და 2020 წელი იყო მე-15 ეტაპის დასრულება, მაგრამ რახანს პანდემიამ ყველაფერს ხელი შეუშალა. ერთადერთი შემშლელი საკითხი, რაც ჩვენთან მოხდა, ეს არის, რომ 2020 წელს უნდა გასულიყო ის პირველი დუბაის მშენებლობის დასრულება და აი ეს 15 ეტაპის დასრულდებოდა, რადგან ღონისძიება ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ ადამიანები ფაქტიურად ვერ ჩავიდოდნენ, არ იყო მოძრაობა და ვიყავით ყველანი ჩაკეტილები. აი ერთადერთი ხელი შემშლელი პროცესი იყო ეს. დანარჩენი მეგობრებო განვითარების ეტაპები პირიქით პანდემიის პერიოდში მოთხოვნილება გადარჩენის საშუალებისა პირიქით 2ჯერ მეტად, 3ჯერ და 10ჯერ მეტად გაიზარდა. აი ეს პროცესები უფრო მეტად დაჩქარებულია. ერთადერთი რომ ველოდებით 2021 წელს, რომ დასრულდეს მე-15 ეტაპი, იმიტომ რომ ველოდება წინ უფრო უკეთესი კიდევ საკითხები სხვადასხვა პროექტებისა, ასევე ჩვენი ტექნოლოგიების ბირჟაზე გასვლისა, რადგან ეს აქციები არის დივიდენდები, ეს არის ჩვენი მემკვიდრეობითი, ჩვენი შვილების მომავლის ძალიან საინტერესო კაპიტალი, გარდა იმისა, რომ არა მხოლოდ შვილების, ეს არის უკვე მოსული ჩვენთვის. როდესაც მე 2017 წელს ამ პროექტში მოვედი, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო და პირველი კითხვა დავსი, თუ მაინტერესებდა პროექტი რა დონეზე იყო მაშინ 2017 წელს. ეს ტრანსპორტი ასად არ იყო მშენებლობაში, მეუბნებოდნენ რომ ტრანსპორტი დაიწყებს რომელიღაცა ქვეყანა დაიწყებს მშენებლობას. ეხლა უკვე 45 პროექტია, გარდა იმისა რომ მშენებლობა დუბაიშია, 45 პროექტია ხელმოწერილი, რომ უკვე დაიწყება სხვა ქვეყნებშიც მშენებლობა და ზუსტად აი ამ მშენებლობის წილის მეწილეები ვართ, თანამონაწილეები ვართ და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ანუ ტრანსპორტი, სადაც კი გავა, მართალია საქართველოში ჩვენ ამ მოლაპარაკებებში ვართ, თუნდაც ის რომ ტრანსპორტის მშენებლობა ჩვენთანაც დაიწყოს, მაგრამ საქართველოს მაინც თავისი დრო აქვს, ეს ყველაფერი ხარჯებთან არის და მოლაპარაკებას ისე ვერ აშენდება ჩვენს ქვეყანაში, რომ ეს მოლაპარაკება უნდა განხორციელდეს ჩვენს მთავრობასთან. არის საკითხები რა მოლაპარაკებებსაც უკვე 2017 წლიდან დღემდე ვაწარმოებთ, მაგრამ მაინც საქართველოში ვართ, შეიხები, ახლა ჩვენთან არ არიან, ხო? მაგრამ ჩვენი წისვლა იმაშია, რომ ჩვენი ეს აქციები, ეს წილობრივი შეთავაზება არანაირ გავლენას არ ახდენს იმაზე, რომ საქართველოში აშენდეს და შემდეგ მივიღო ეს დივიდენდი და ეს წილი. არა მეგობრებო, ეს არის საერთაშორისო პროექტი, ინგლისში რეგისტრირებული პროექტი და ამ ყველაფერს უყურებს იუნესკო, სადაც კი დაკვეთა იქნება ჩვენი პროექტისა. აი იქიდან დაიწყება ყველა იმ ქვეყანაში დაიწყება მშენებლობა და აი ეს დივიდენდი და ეს აქციების ნაწილის ზუსტად ამაზეა დამოკიდებული, სადაც კი აშენდება და გაივლის ტრანსპორტი, იქიდან წამოვა საერთაშორისო ბირჟიდან აი ამ წილის მოგება. ეხლა მე გაჩვენებთ მეგობრებო პაკეტობრივ შეთავაზებას, თუ როგორი პაკეტები გვაქვს შეთავაზებაში, იმიტომ რომ დღეს ასწრებს ადამიანი, აი ღებულობს ამ ინფორმაციას, შეისწავლის ამ ყველა დეტალებს, იმიტომ რომ იურიდიულად, დოკუმენტალურად ყველა ინფორმაცია გვაქვს. ინვესტორები გვყავს ასევე, როგორც საქართველოს საერთაშორისო დონეზე გასაგებია, რომ იქნება და არის, მაგრამ საქართველო მინდა აღნიშნო იმით, რომ ძალიან სხვადასხვა კატეგორიის და სხვადასხვა ინვესტორები გვყავს ფინანსურად. არის სოციალური პაკეტები, რომლებიც იყიდეს პენსიონერებმა თავისი შვილებისთვის უნდა, თავისთვის უნდა, და დღეს ძალიან კარგი ნაწილია გამოცხადებული იმისა, რომ 2014 წლიდან 2017 წლამდე ვინც კი აქციები შეიძინა 75 პლუს, იმათ უკვე მიეცათ საშუალება, რომ ამ აქციების წილი მიიღონ, ანუ კომპანია, პროექტი უკვე არის იმდენად ყარა ძლიერად, რომ ფინანსურად, რომ მან შესთავაზა იმ ასაკიან ადამიანებს, რომლებმაც უკვე წილი იყიდეს, თავისი ჯიბიდან ამოიღოს ბატონ ანატოლი ნიცკიმ და მოგების წილი შესთავაზოს. მართალია პროექტი ტრანსპორტი შენდება დუბაიში, მაგრამ ჯერ არ არის საერთაშორისო ბირჟაზე გასული, დივიდენდს ჯერ ვერ ღებულობს ადამიანი, მაგრამ
იმ გაყიდვებში, რასაც ადამიანი, თქვათ, ამ აქციების წილობრივ მოგებაში ადამიანი მიიღებს, წინასწარ მან 1-3-ზე შესთავაზა. ეხლა გაჩვენებთ მაგალითად 5750 წილია $250-იან პაკეტში. ადამიანი ყველა იმ პაკეტს, რასაც შეიძენს, იქთვის ყოველი თვიური 10 თვეზე გადანაწილებულია. $250, როდესაც გავყოფთ ვთქვათ ყოველ თვეზე, გამოდის $25 თვეში და ღებულობს აი ამ წილს, ხო, აქციებისა 5750. ყველა აქცია, რა პაკეტსაც შეიძლება მეგობრებო, როდესაც გავა საერთაშორისო ბირჟაზე, აბსოლუტურად ყველა აქცია იქნება $1. ანუ $5750 მიიღებს ადამიანი, ეს დაიწყება $1-დან. მაგრამ გაძვირდება და ყოველ ჯერზე ბრუნვაში იქნება, სარგებლია შესთავაზებს ყოველ ადამიანს, ვისაც ექნება ეს წილი, რადგან ყველა პროექტი, ყველა კერძო პროექტი, რომელიც განხორციელებაში წავა სხვადასხვა ქვეყანაში და ეს იმატებს და იმატებს, იქნება მომგებიანი და რახანს იქნება მომგებიანი, მოთხოვნადია თავისთავად, ეს ყველა აქცია არ დარჩება $1-ზე, იქნება მომატებით. არის ისეთი პაკეტები, მაგალითად 31000 აქცია არის $1000-იან პაკეტში, უკაცრავად 26 რიცხვის ჩათვლით 10-თვიანი განვადება იყო, ეხლა გადავედით 5-თვიან განვადებაზე, მეგობრებო, ეს არის კიდევ წინსვლა, იმიტომ რომ მე ვარ თალია გამოვჩა ეს, მაგრამ დღემდე 2014 წლიდან 2021 წლამდე ქონდა 10-თვიანი განვადება. ეხლა გვაქვს 5-თვიანი განვადება, ანუ $25, მაგალითად, არა $50 იქნება რახანს 5 თვეზეა გადანაწილებული და ეს რახანს უკვე დასრულების კერ მივდივართ, მეგობრებო. ესეც იმიტომ გააკეთა, რომ უკვე ეჩქარება კომპანიას, რომ დავიდეთ ბირჟაზე და უკვე მოთხოვნილებაა ძალიან დიდი, რომ სხვა ქვეყნებმაც დაიწყოს შენებლობა და სხვა პროექტებიც იქნება უკვე ჩაშვებული ჩვენი პროექტები, რაც მე ვთქვი, ხაზოვან ქალაქებს რაც ეხება და ეს თვითონ რაც არის სხვადასხვა $250-დან $150,000-იანი პაკეტებია. ყველა პაკეტში რაც უფრო იმატებს, უფრო მეტი გაქვს რაოდენობა, მაგრამ აი მაგალითად $1000-იანში თუ იხდი $200 რახანს, 5 თვეზეა გადანაწილებული, უკვე $200 იხდი. იყო 10-თვიანი $100 იხდი, 10 თვეზე იყო გადანაწილებული. ეხლა დევს 31000 აქცია, ანუ $31000. თვის ბოლომდე 30 რიცხვამდე მინდა კარგად მოусმინოთ ამ საკითხს, იმიტომ რომ ეს საშუალება და ეს მოგების წილი ესეთი რაოდენობით არ იქნება, რადგან $1000-იან პაკეტში ეხლა შეიძლება ვისაც კუპონი აქვს, აი ვინც არის ინვესტორი, მანამდე მოსული ინვესტორი და თქვათ ან პარტნიორი, ხო, არ ჩვენ გვყავს პარტნიორები, უმრავლესობა არიან კიდევ უფრო მეტად პარტნიორები, ბოდიში აქციონერები და უმრავლესობა აქციონერებისა და ასევე პარტნიორები, მათ საშუალება მიეცათ ბატონი ანატოლი იუნიცკის იუბილესთან დაკავშირებით გაუორმაგდათ აქციები და ეს არის ახალი მოსული რეგისტრაციაში. ვინც რეგისტრაციას გააკეთებს და საშუალება ექნება, რომ ვთქვათ, სურვილი გაუჩნდება, რომ აქციები იყიდოს, თქვენ დაეკითხა თქვენს მოწვევებს, აქვს თუ არა ეს კუპონები. ეს არის ორი კუპონი, რას ნიშნავს? იგივე აქციებია, ოღონდ გაორმაგებული რაოდენობით. ანუ 31000 აქციას მაგებად, არის 66000 აქცია. დაეკითხეთ თქვენს მოწვევებს, იმიტომ რომ თქვენ საიტზე სადაც საინფორმაციო პლატფორმას გაშლით, გახსნით, ეს არ არის ვალდებულება, მეგობრებო, რეგისტრაცია არ გაკისრებთ არანაირ პასუხისგებლობას, რადგან არის მხოლოდ საინფორმაციო პლატფორმა, რომ თქვენ მოიძიოთ ყველა საშუალება და ყველა ინფორმაცია ჩვენი პროექტის შესახებ. ეს არის დოკუმენტალური მასალებით მოწოდებული პლატფორმა, სადაც თქვენ ნახავთ ყველა მასალას, დარეგისტრირდით, ნახეთ, შეისწავლეთ, თუ თქვენ მოასწრებთ თავისთავად, შეგიძლიათ მიმართოთ თქვენს მომწვევებს, რომ იქნებ შეძლონ თქვენთვის კუპონის მოწოდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დაუკეთეთ. დანიელ. ბოდიში უკაცრავად. ეს არის პაკეტობრივი შეთავაზებები. ეს არის პაკეტები, მრავალფეროვანი პაკეტებია. $150,000 გითხარით, არის $2000-იანი, არის $5000-იანი პაკეტებიც, ყველა განაწილებულია 5 თვეზე და 5 თვის განმავლობაში, როდესაც ჩვენ დაასრულებთ აი ამ პაკეტების
გადახდეს თქვენ შეგიძლიათ დაუკვეთოთ, მოვიდეს ელექტრონულად და ასევე შეგიძლიათ დაუკვეთოთ კომპანიას, რომ ოფიციალური საიტიდან მოვიდეს თქვენი სერტიფიკატი, ის დოკუმენტაცია, რაც არის იურიდიული და ის საკითხები, რაც ოფიციალურად გაფორმებულია ჩვენ თქვენი პაკეტი, ეს არის მემკვიდრეობითი, ასევე აუცილებლად როდესაც პაკეტებს შეიძლება ჩაწერეთ თქვენი შვილების სახელი გვარები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან დივიდენდის ნაწილი აბსოლუტურად ყველაფერი გადადის ჩვენ შვილებზე და ამიტომ შეიქმნა ჩვენი პროექტიც, რომ ეს არის მომავალი ჩვენი თაობებისა, ეს არის გადარჩენის საშუალება, ასევე საშულთაშულო საქმე და გისურვებთ სიკეთეს, დღეგრძელობას, ყურადღება მიაქციეთ რა კუპონებზეც მე ვისაუბრე, ეს არის მხოლოდ 30 რიცხვამდე და დაეკითხეთ თქვენს მოწვევებს და იყავით აი ასეთი პროექტის თანამონაწილე მეწილეები. მე დავასრულებ დღევანდელ დღის შეხვედრას და თუ რაიმე კითხვები გექნებათ, მეგობრებო, შეგიძლიათ ჩატში მომწეროთ, თქვენი მაილი დამიტოვოთ, რომ მე მომეცეს საშუალება, რომ კითხვებზე პასუხი გაქცეთ და ასევე დაეკითხოთ თქვენს მომწვევებს, როგორ შეიძლება რეგისტრაციის გაკეთება და თუნდაც მარტო იმისთვის, რომ ინფორმაცია მოგეწოდოთ და ინფორმაციას ფლობდეთ აი ამ პლატფორმაზე, აუცილებლად დარეგისტრირდით და ეს არ არის კიდევ ერთხელ გეტყვით ვალდებულება და არც პასუხისგებლობას არ გაკისრებთ, იქნებ თქვენს მოასწროთ, იმიტომ რომ ესეთი შანსი მეორეჯერ არ იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია გავადრო, თუნდაც თქვენ რომ არ გააკეთოთ ეს, ძალიან კარგი იქნება რომ დღესაც მოგვისმინეთ, ესეც ძალიან კარგია, მაგრამ პლატფორმა რომელიც მოგცემს საშუალებას კიდევ სხვადასხვა საკითხებში გაეცნოთ და კონდეთ ამ ყველაფერში განვითარება, ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ჩვენი პროექტის კიდევ ერთი საკითხი მინდა გითხრათ, რომ პროექტს აქვს განვითარების საშუალება დასაქმების ნაწილი. დღეს ეს ფორმატი არ მოიცავს ამ ნაწილს, მაგრამ აუცილებლად დაეკითხეთ თქვენს მომწვევებს, როგორ შეიძლება თუნდაც ადამიანი გახდეს ჩვენთან პარტნიორი. ძალიან დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს, კეთილდღეობას და დამდეგ აღდგომას გილოცავთ. მე თვით ფარავდეთ და ვიყოთ აი ესეთი საშულთაშულო საქმის სიკეთის მკეთებლები. მადლობა დიდი.